მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. ასეთ თემაზე. როგორ უნდა მოიქცეთ სიტუაციაში, რომელიც ძალიან გულით გინდათ, რომ ისე მოხდეს, როგორც თქვენ გინდათ. ნახოთ, როგორ ხედავს ამ სიტუაციას, როგორ ხედავთ თქვენ და როგორ ხედავს იმ ადამიანებს, ან იმ კონკრეტულ ადამიანს, რომელთან მიმართებაშიც გინდათ, რომ აი ეს სიტუაცია ისე განხორციელდეს, როგორც თქვენ გინდათ. ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ. როგორ ხედავთ თქვენ და როგორ უნდა მოიქცეთ ამ სიტუაციაში, რომ თქვენ შკუაზე წამოიყვანოთ ეს სიტუაცია. ამ სიტუაციასთან დაკავშირებული პიროვნება. Darchit videos bolomde, visats aintereseps es sagitkhi. Ai magalitat urtiertobaze. Daushat ginat rom tkvens partners uqvardet, rom tkvengan ar tsavides, rom iqos tkveni ertguli. Da amdros fikrobt atas sisuleles, modi magia gavuketo, modi jado gavuketo, modi tsavide imasan gavaketebino jado. Ar gindat khalkno, ar gindat aravitari jado, aravitari magia tavi ar daigobot da ar daebinzurot bio energeticului veli. Modi ce vei ghitot aba, rogor credat, tu când am situația și rogor credat, rogor nu mă ixet, nahot. Dar așa se biga cu tuen, rom, igost, kventan, tu când e partnior, de rogor nu mă ixet, rom, kventan, igost, kveni partniori, modi tu nahot. Rogor credat, tu când orives ertat. Როგორ ხედავთ თქვენ ორივეს ერთად? Აი აქ ჩანს სიტუაცია, რომ თქვენი ურთიერთობა არის გადასახედი და თქვენი ურთიერთობა არის გასამყარებელი. ვინაიდან თქვენი პარტნიორი აქ ამოვიდა როგორც პატარა ბიჭი რა, აი რომელიც თამაშობს რაღაცა გრძნობებთან და ურთიერთობასთან დაკავშირებით. საჭიროა მისი ცოტა იყოს დაჭკვიანება და დასერიოზულება, მაგრამ რა ვუყოთ რომ ესეთი ტიპია. Ასაკს არ აქვს მნიშვნელობა. Შეიძლება იყოს 40-45 წლის და როგორც პატარა ბიჭი ისე მოქმედებს და ისე ცანცარებდეს აი ამ რომანტიკულ ურთიერთობაში. ისე არასერიოზულად უყურებდეს ამ ურთიერთობას. Აქ არის ესეთი სიტუაცია, თქვენი ურთიერთობა გამოჩნდა. Ნახეთ, თქვენი ურთიერთობა. Ეს არის განვითარებადი ურთიერთობა. Თუ მოუთმენთ და თუ მოითმენთ მის გამოხტომებს, მოიგებთ. Იმიტომ რომ ამ პიროვნებას მოსწონხართ, ამ პიროვნებას სურს თქვენთან ყოფნა და თქვენთან ერთად რაღაცა პერიოდი ყოფნა და ეს პერიოდი და ეს გზა კიდევ უფრო გაიზრდება და კიდევ უფრო განვითარდება თუ ასე ვთქვათ გონივრულად მოიქცევით. Აბა ვნახოთ რა განვითარება ექნება ამ ურთიერთობას. Თქვენი სიბრძნე ჩანს, სხვათაშორის მინდოდა მეთქვა კიდევ ესეც. Ნახეთ, თქვენი ჭკუა გონება, თქვენი სიბრძნე. Თქვენ მინდა გითხრათ, რომ მაღალ დონეზე იმყოფებით მასთან შედარებით, მენტალურად განვითარებული ხართ მასთან შედარებით. ეს ადამიანი კი უნდა გაიზარდოს ჯერ. Თუ თქვენ გაქვთ ამისი ნებისყოფა, რომ დაელოდოთ მის, ასე ვთქვათ, მენტალურ გაზრდას, ნუ ეს უკვე თქვენი საკითხია. თქვენი პრობლემა, ასე ვთქვათ. Აბა ვნახოთ ერთი, შევეკითხოთ ტაროს ასეთი შეკითხვა დავსვათ. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ, მისი გრძნობები, ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ ჩვენ? Ჩვენ ვსაუბრობთ ურთიერთობაზე, რომელიც არის გასამყარებელი, რომელიც გინდათ რომ შენარჩუნდეს, ხო? ეს პიროვნება გინდათ რომ შეგინარჩუნდეთ და ფიქრობთ რომ წახვიდეთ ვინმე მკითხავთან, ვინმე ჯადოქართან, მაგთან, საფლავების, რა ვიცი მე, მაგიების გამკეთებელთან და გააკეთოთ რაღაცა ჯადოები და ასე შემდეგ. Თავი შეიკავეთ, კიდევ და კიდევ გიმეორებთ, თავი შეიკავეთ ამ დაგვარი სისულელეებისგან და მავნებლობისაგან, ვინაიდან ყოველანაირი მაგია ისევ ჩვენს ხელთ არის, ხალხო? ჩვენს ხელთ არის, ჩვენი ვიზუალიზაცია, ჩვენი ფიქრები, ეს ყველაფერი არის ენერგიები და ამ ენერგიებით თქვენ შეგიძლიათ თები გადადგათ და პიროვნების დაბრუნება რაღა არის, ხო? Თავარია ეს იცოდეთ თქვენ, გასაღები უნდა მოარგოთ.
მას რა სჭირდება, რა სურს თქვენგან, გესმით? Ამას რომ გაიგებთ, უკვე ყველაფერი კარგად იქნება, ისე როგორც თქვენ გინდათ. Внахот ехла შემდეგ პიროვნება, რომელსაც რა გზნობები აქვს, მოდით გავიკოთ. Რა გზნობები აქვს თქვენს მიმართ პიროვნება, ვიზედაც საუბრობთ ჩვენ და ვიზედაც გინდათ რომ ჯადოები გააკეთოთ და ასე ვთქვათ რაღაცა ცოდვაში ჩადგათ ფეხი. Внахот პიროვნება რას ფიქრობს თქვენზე? Რას ფიქრობს, როგორ არის განწყობილი თქვენს მიმართ? Როგორ არის განწყობილი თქვენს მიმართ? Ეხლა ამ ეტაპზე მინდა გითხრათ რომ გაბრაზებულია და ზურგშექცეული, ნახეთ. ზურგშექცეული, რატომ იცით? Მას უნდა მეტი თავისუფლება. Თქვენ არ აძლევთ ამ თავისუფლებას, იმიტომ რომ თქვენ გინდათ მისგან ერთგულება. Ითხოვთ მისგან ერთგულებას, მაგრამ მას მეტი თავისუფლება უნდა. Მას არ აკმაყოფილებს ერთი ქალი, უნდა სხვა. ის, გესმით, ეძებს. ამიტომ ამ პიროვნებას იმიტომ გითხარით, სჭირდება და სერიოზულობა, დაღვინება. Თუნდაც 45 წლის იყოს, თუნდაც 50 წლის იყოს, მამაკაცებს ვერ გაუგებთ ცოტა ამ ხრივ. Შეიძლება ასაკში იყოს და პირიქით უფრო აურიოს და უფრო მეტი და მეტი და მრავალფეროვანი ქალი უნდოდეს. Მოკლედ ეს ძალიან ინდივიდუალურია. Აი აქ ჩანახართ, ნახეთ. Აქ ჩანახართ თქვენ როგორც მენტალურად განვითარებული ადამიანი, ქალბატონი, ფინანსურად ასე თუ ისე ძლიერი. Da, ai spironeba tkventan mimartebashi. Karmuli zafebit khart dagavshirebuli tkven da is. Es spironeba chota arqos avanqopurat gamoiqureba. Nakhet, avanqopurat dasustebuli tkventan mimartebashi. Saertot amurtiertobashi da saertot sustirgoli amurtiertobashi. Vnakhot aba am pirovnebis tsarmateba erti, vnakhot misi energetika mainteresebs. Misi energetica. Nu, ra energetikazia saubari. Ra energetikazia saubari. Ak chans u energiu adamiani, sevdiani adamiani, romelits ragatsnerat tsnekhshi, romelsats tsnekhshi aktsevs kali. Gesmit? Kali, romelits, ase vtkvat, rogor gitkhrat, miutsdomelia mistvis. Miutsdomeli ara, miutsdomeli ara. Es ara sorat vtkvim. Kali mis ცხოვრებაში არის პრობლემა. Აი ასე ვთქვათ. Ჯერ ერთი ვიღაცა ქალია მის ცხოვრებაში უკვე წარსულში და ეს მოყვება. Აი ეს ქალბატონი, სილუეტი ჩანს უკან. Ეს არის ქალბატონი, რომელიც მთელი ცხოვრება ამ პიროვნებას გაყვება როგორც ლაიტმოტივი. Აი ესე. Მუსიკაში არის ლაიტმოტივი, ასეთი საუნდტრეკს ეძახიან. Მოკლედ არადა არ ეხსნება ეს ქალი. Იმიტომ რომ რაღაცა საერთო ინტერესები აკავშირებთ. Შეიძლება ოჯახიც კი ქონდა ამ კაცს. Შეიძლება შვილები წავს, მოგესმით? მაგრამ არ არის რა, ოჯახის კაცი არ არის ეს. არ არის ოჯახის კაცი, უნდა თავისუფლება. და ამ თავისუფლების მოპოვებისთვის ეს პიროვნება არის დარჩი. თავისუფლება უნდა. ეხლა უკვე თქვენ ხართ აქ. თქვენც კიდევ აქედან ითხოვთ ერთგულებას. Გაგიჟდა კაცი. Ნახეთ. თქვენთან მართლა კარგად გრძნობს თავს, მაგრამ მაინც უნდა კიდე მეტი თავისუფლება. Მაგრამ თქვენ ითხოთ მისგან ერთგულებას. მიხვდით ხომ? რაზედაც ვსაუბრობ. Მოდით ვნახოთ ერთი პერსპექტივა. Როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ, რომ მოიყვანოთ ეს ადამიანი, ასე ვთქვათ, გადაარჩინოთ. გადაარჩინოთ, აი ასე ვთქვათ, ზუსტად. ყველაფერს უნდა დაერქვას თავისი სახელი. Რომ გადაარჩინოთ ეს პიროვნება ამ დაბნეულობისგან, ამ აცდენილობისგან, გზიდან აცდენილი რომ არის და რომ სულ ეძებს. ხო შეიძლება ადამიანმა იპოვოს ხო? იპოვოს თავისი მეწყვილე და დაწყნარდეს ხო? Არა, ეს არ წყნარდება. Სულ ეძებს. Სულ რაღაც განსხვავებულს ეძებს. Აბა ვნახოთ. რატომ იცით? იცით რატომ ეძებს? იმიტომ რომ სიყვარულის გრძნობა მასში არ არის განვითარებული. აი მას რომ შეეძლო სიყვარული გულით, სული სიყვარული, ის ასე არ დაიტანჯებოდა. ეს კაცი ეძებს თავის მეწყვილეს, ასე ვთქვათ, ხორციელად, ვნებებით. ვნებები ამოძრავებს ამ პიროვნებას და ამიტომ იტანჯება. სულ ეძებს, არ კმაყოფილდება. აბა ვნახოთ ერთი, მისი მორჯულება რამდენად შეგიძლიათ თქვენ? რამდენად შეგიძლიათ, ამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ ეს ადამიანი გადაარჩინოთ, ასე ვთქვათ.
Muarjulot, nu, hașinat camia. Ufrugada arcinot. Dam șuidot. Dați gnarot. Moralurat. Sulierat. Esa Damiani aris brihli. Ama șehedet. Tkveni partneri ari brihli. Magram zalian getili. Zalian getili. Subta sulis Damiani. Arari boroti. Samgaro zuhar se Damiani. Samgaro arimete psa ma Damiani su gada cehoske smit. Tumca Belgel Konia. Mis perspectiva de șansi, rom gada cehili o asiutkat. Albatoba aseti. Sași șoeba. Rom espiron va gada cehili o. Magram randengerat. Am să și joi bici în așa dat geba, im denger să amparu amu atrăv scholme, virațe bici, am ragațe bici, sașuale bici. Am și întruva și, tkvenhart is, erteti sașuale ba, romel macile ba, gada arcino, se spirone ba, mactenili, gzidan. Nahot, da, memgoni, tkvenșet sleptamas, imitoru akamovida, meșui de argani, edli. Esari, armateba, armateba, memgoni, tkveni, diplomatia, da, tkveni sulebi, gajeris cargat am pirovne bazen. Vna hot, tkveni diplomatia, da tkveni sulebi, rogor gajeris am pirovne bazen. Vna hot, segif sa ubrob tkven, moudzulebel, da umorcilebel partnerze, romelic ginda trum tkveni ertkuli os. Vna hot, rogor gajeris tkveni taktika am pirovne bazen da kavshirebit. Ki batona, tkven zgverdi tari. Nahet, tkvens gverdit vkhedavt mas. Nu, ra shemizlia vtkva ak ertaderti imis garda rom minda mogilotsot, imitor ro martla kargi programa amovida. Sheileba amar karma, ase vtkat, moizidot kidevats, ai is pozitivuri tsvlilebebi, rats sjirdeba am pironebas, am konkretul pironebas, da aqvianos, da serioz, da seriozulos, da tkvens gverdit moiqvanos da თქვენი ერთგული იყოს. Სასწრაფო შესაძლებელია რომ ამ არგანმა იმუშაოს აი ასეთნაირად. Ამაზე მეტი მაგია რაღა გინდათ? Ამოვიდა ტაროში ასეთი ინფორმაცია. Ტაროს არგანები ეს არის განუმეორებელი ინფორმაცია. Ყველა არგანს აქვს თავისი ინფორმაცია. Ასეთი არის სულ 78 არგანი. Ერთ-ერთი არის ეს რომელიც ამოვიდა ამ საკითხთან დაკავშირებით. Რა შანსი გაქვთ რომ თქვენ ეს პიროვნება მოარჯულოთ და ამოვიდა ეს პასუხი. Გაქვთ შანსი ჩემოკარგებო. Გაქვთ. Და შეიძლება ითქვას რომ თქვენ დიდ მადლს გაწევთ სამყაროს წინაშე რომ თქვენ ერთ ადამიანს გადაარჩენთ გესმით. Ეხლა როგორ იქნებით თქვენ მასთან რამდენად ბედნიერი იქნებით მასთან თანაცხოვრების პერიოდში ეს კიდევ სხვა საკითხია და სხვა გაშლის ფორმატია. Მაგრამ თქვენ რომ გადაარჩენთ და სწორგზაზე დააყენებთ ამ პიროვნებას, რაღაცა რაღაცა ხერხებით, არ ვიცი, სულიერი მიდგომით, ტაქტიკა, დიპლომატია, სიყვარული თუ რა ვიცი, რაც არის თქვენებურად, თქვენებურად, თქვენ ეს შეგიძლიათ. Რომ შეაყაროთ თავი და თქვენს გარდა ვერავინ ვერ დაინახოს. Შეგიძლიათ. Მოდით ვნახოთ ერთი როგორ ხედავს ტარო. Aim situațias, rom espirovneba tkvens garda veravis verhedavdes momavalshi. Vnahot. Ori arganis informatsit da asetnaira davasrulot. Rogor chans es situatsia rom tkveni partneri tkvens garda veravis verhedavdes. Vnahot erti. Erti. Ori. Erti. Ori. Ak chans rom es pirovneba khandakhan moikhmars ragatsa sashualebas, an mosatsevs, an sheileba narkotiks, ai sartuleps situatsias. Tore tkveni mkhridan qvelaperi imushaveps khutianze. Ai sartuleps situatsias, nakhet. Pirovneba romelis sheileba moikhmardes ragatsa sashualebas. Ეს იქნება მიზეზი მისი, ეს არის მიზეზი მისი გონების და ხასიათის ცვლილებების. Რა დროს რას გადაწყვეტს, რა დროს რა ნაბიჯს გადადგავს, კაცმა რომ არ იცის. Აი ეს ართულებს. Აი ამიტომ გეწინააღმდეგებათ და ამიტომ არის ამოვარდნილი ეს ადამიანი თავისი გზიდან და თავისი კალაპოტიდან. Ამიტომ ასე ვთქვათ, ვერ ჩერდება ერთ ქალთან, ერთ პარტნიორთან და სულ ეცებს. Გესმით? Ცოდოა.
ცოდო ეს ადამიანი. ეს ადამიანი არის აი რაღაცა, რაღაცის დემონის ზეგავლენის ქვეშ. დემონია რა თქმა უნდა, ის მოსაწევის, ნარკოტიკის, ალკოჰოლიაც, ყველაფერი არის დემონები. დემონებს ვეძახით ჩვენ ენერგიებს გესმით, ეს რაღაცა ნეგატიური ენერგიები, რომლის გარემოცვაშიც ვიმყოფებით. ეს ენერგიებია პოზიტიური ენერგიები, სიყვარული, მიტევება, მოთმინება, სიბრაზე, შური, ყველაფერი ეს არის ენერგიები გესმით. და ჩვენ კი ვეძახით დემონებს. Magram ezoterului codna, gueuneba ro es ara demoni, aramet energia. Naudulat esea, energiebia. Vnahot aba am energiebis kan tavis dagtsevis perspektiva mas tu aqs, aba vnahot erti. Mas tu aqs am energiebidan tavis dagtsevis shansi. Marto tkveni taktika da marto tkveni diplomatia ar shvelis. Rtuli samushao gelodebat. Რთული სამუშაო გელოდებათ, ვინაიდან ეს პიროვნება მთლიანად შეპყრობილია, მისი გონება მთლიანად მოცულია, ასე ვთქვათ, ამ ნეგატიური ენერგიებით. Და ვნახოთ თქვენთან, ну რაღაც გარკვეული პერიოდი მაინც ხომ იქნება, აბა ვნახოთ ერთი. ესეთი situația. Moglet, თქვენი რჩეული არის ეს. თქვენ იწყებთ მუშაობას ამ პიროვნების გარდაქმნაზე და ეს გამოგივათ კიდევაც. Ვნახოთ ახლა თქვენს თვალწინ ამოვიღებ ერთ არკანს და რაც იქნება, ეს იქნება პასუხი. Ესე იგი, შეკითხვაზე პასუხი. Მისი დამორჩილება თქვენს მიმართ. Მისი დამორჩილება თქვენს მიმართ. Ამოვიდა როგორც იმპერატორი. Ძნელია, ძნელია ამ კაცის დამორჩილება, იმპერატორია. Მოგესმით? Აბა თქვენ როგორ ხედავთ მასთან მიმართებაში? Თქვენ როგორ ხედავთ? Თქვენ კვერთხების მეფე. Ну, კვერთხების მეფე შეიძლება ქალთან მიმართებაში ეს იყოს მეფე არა, ბოლოს-ბოლოს მეფეა, რომელსაც აქვს რაღაცა ძალა უფლება. Კი ბატონო, მე ვფიქრობ, რომ კვერთხების მეფე არ ჩამოუვარდება იმპერატორს. Ar ჩამოუვარდება. Თქვენ შეგიძლიათ დაიმორჩილოთ ეს იმპერატორი. Შეგიძლიათ. Იმიტომ რატომ ისეთ იმპერატორს აქვს სისუსტეები. Ცოტა გულჩვილია. Მართალია ბრძანებელია, ცოტა აგრესიულიც არის, მაგრამ გულჩვილია რაღაცა მომენტებში. Აი, გულჩვილობის მომენტში შეიძლება წამოვიდეს თქვენს მხარეს და დაიმორჩილოთ. Კი, არის შანსები ნამდვილად. Ба ვნახოთ ერთი, ვნახოთ კიდევ მინდა გამამტკიცო ეს ინფორმაცია. Ეს პიროვნება დადგება თქვენს წინაშე და გეტყვით, რომ მიმიღეთ ვირფასო. Შენს გარდა არავინ არ მინდა. Შეხედეთ. Ხედავთ, ეს არის რაინდი თასების. Მთელი გრძნობებით გეტყვით, მიმიღეთ ვირფასო. Შენს გარდა სხვა არავინ არ მსურს. Მაგრამ თქვენი ყურებით განზე. Მოწყენილი და მკაცრი. Დიახაც სიმკაცრე საჭირო ამ პიროვნებისთვის. Უნდა ახვეწინინოთ, უნდა დაანახოთ თქვენი ფასი, თქვენი მნიშვნელოვანება. Მას, მის ცხოვრებაში რა ადგილიც გიჭირავთ. Აი ესე. Აი ესეთი ტაქტიკა გირჩიათ თქვენ და რომ. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე. Მე და თქვენ მიმყოფებოდით ტაროს არხზე, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი მოწონება უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ, თქვენთვის, როგორც მაყურებლებისთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, ვისაც გინდათ გაიგოთ თქვენი პირადი საკითხები, თქვენი პარტნიორის ამბები, შეძლებთ თუ არა მის, ასე ვთქვათ, შენარჩუნებას, ვინ არის, რა არის, ხო? Აი ამ ყველაფერზე პასუხებს მიიღებთ ტაროდან. ტარო დაგეხმარებათ ამ ყველაფრის გაგებაში. ასე მუშაობს ტარო. ჩვენი ქვეცნობიერი ამოყავს და ჩვენ ვიგებთ აი ამ ყველაფერს, რაც არის დალექილი ჩვენს ქვეცნობიერში. Აი ესე გვეხმარება ტარო. ერთგვარი ხელსაწყოა. Კარგით. Დიდი მადლობა ჩემო კარგებო რომ იყავით ჩემთან ერთად თავიდან ბოლომდე.
Ce gărsenep, ce-mi telefonis numer? Schutiți hrat hra, huti șvidi șvidi, sami otri sami. Vime ore, putiți hrat hra, huti șvidi șvidi, sami otri sami. Da mi reget, da mi mesiget, da od cotru sati, da când tu scavșalut, da rot, când sa vei șechit hobzet cu enive chartul lobit. Am informații, tu când ne crimit capt hilebuli, anu șe iara rebuli. Didi maluba, ghide vertel, ghisurub ceam teluba, spetnire vas cargat hopnas, da hutișeți în economet. Mama vă șehoi drum de mine.